მოგესალმებით, ბანდო გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი ხართ შეხვედრიდან, რომლის დეტალები ყველაზე მეტად აინტერესებს, შეიძლება ითქვას დაახლოებით ისე როგორც ფეხბურთის შედეგები ახლა, რომელიც ძალიან საინტერესოა. ხო, ისე ისტორიული მატჩი გვაქვს და კი ბატონო, ჩრდილოეთ მაკედონიაში. მგონი ჩვენი ყურება ნაკლებად უნდა ახლა ხალხს. მგონი ორივე აინტერესებს, ასე რომ მითხარით, თქვენ რა განცდით, გამოხვედით ამ შეხვედრიდან, კომპრომისის სივრცე დარჩა ამ ორ ძალიან დაპირისპირებულ მხარეში? ყოველ შემთხვევაში ის რომ მეორე შეხვედრას ველოდებით, ეს ნიშნავს რომ კომპრომისი ჩვენი მხრიდან არ ვიცი რა უნდა იყოს, სიმართლე გითხრათ, მაგრამ ველოდებით რაღაცას. მაგალითად არაბანდელი არჩევნები რამე სხვა გადათვლა ან რამებს გასა. არა, ნუ ეხა გადათვლა და რაღაც ესეთ პატარ-პატარა იმებში რომ არ შევალთ ეხა ეს გასაგებია და ამაზე მე მგონი ამ შეხვედრაზეც გქონდა საუბარი. მოდით ეხა ესე ვთქვათ, რომ თავარი არის რომ რაღაც ყინული დაიძრა, ხო და მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ჩვენს ამერიკელ და ევროპელ პარტნიორებს, რომლებმაც ისევ საკუთარ თავზე აიღეს ეს პროცესი. თავარი პრობლემა ჩემი აზრით და დღეს ამ შეხვედრაზეც მე დავაფიქსირე, არის საერთოდ პრობლემა ნდობის ქვეყანაში, იმიტომ რომ სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ არც ერთ ინსტიტუციას არ ვენდობით, ოპოზიცია ხელისუფლებას არ ენდობა, სულ მოტყუება, სულ გადაგდება და ეს არ არის ნორმალური, რომ დიპლომატიურ კორპუსს უწევს შუამავლობა პოლიტიკურ ძალებს შორის, რომ რაღაცა შეთანხმება მოხდეს. თუმცა მე ხა გადაჭარბებული ოპტიმიზმის მონოლოდინის არ მექნებოდა, ამიტომ საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ შაბათ 3 საათზე არ დაგავიწყდეთ, რომ აქცია გვაქვს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველანი შევიკრიბოთ და ჩვენი ძალა ვაჩვენოთ და ჩვენი პოზიცია ვაჩვენოთ, რომ ასე მარტივად არ გადავალთ, ასე ვთქვათ, ამ პროცესიდან და რომ ეს განგზობადი იქნება ჩვენი მშვიდობიანი პროტესტი, ხო, არაძალადობრივი პროტესტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხა რაც შეეხება ჩვენს მოთხოვნებს, თქვენ კარგად იცით, ეს არის ხელახალი არჩევნები, ეს არის საარჩევნო ადმინისტრაციის სრულისრულება, ეს არის იგივე პოლიტპატიმრების განთავისუფლება. ჩვენ დავაფიქსირეთ, მოდით ასე ვთქვათ, დავარქვათ ამ შეხვედრას პოზიციების გაცვლა, ხო, რომ ყველა საკუთარი პოზიცია დააფიქსირა. რომელიმე პუნქტზე არა მიიღეთ კატეგორიული? ჯერჯერობით არ ყოფილა ნამდვილად ესე, რომ არც ერთზე არ მიგვიღია, არც არა კატეგორიული, არც კი, არც ერთზე არ მიგვიღია ნამდვილად ვიტყვი. თქვენ უთხარით არჩილ თალაკვაძის ფორმულას არა რომელიმე პუნქტში? დიახ, ჩვენ უთხარით, რომ ეს ფორმულა, რომელიც ახლა რაღაცა გადავთვალოთ, გადმოვთვალოთ და ასე შემდეგ, ეს არ იმუშავებს. მოკლედ, იმიტომ რომ იმ ბევრი გააყალბების მექანიზმს, რომელიც იყო ამარჯევნებზე, ეს ფორმულა ნამდვილად გადათვლა, გადმოთვლა, ვერაფერს ვერ უშველის იგივე კარუსელს. პოზიციები ასეა, ახლა ვადამდელ არჩევნებს ითხოვს ოპოზიცია, გადათვლის შესაძლებლობას უშვებს ხელისუფლება. სად არის შუალედი? იცით რა არის, დავველოდოთ რა, დავველოდოთ შემდეგ შეხვედრას, იმიტომ რომ პირველი შეხვედრით ვერ განსჯივ სად არის რა შეიძლება მოხდეს რა. ერთი რამ ვიცი, რომ ჩვენ განუხრელად საერთო პოზიცია გვაქვს მთლიანად ოპოზიციას და იქაც ეს ფიქსირდებოდა, შეხვედრის ყველა სუბიექტი ერთიან პოზიციას აფიქსირებდა, რომ არავინ არაპირებს პარლამენტში შესვლას თუ არ მოხდა კონკრეტული შეთანხმება იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ გვაქვს ამოწეული. ეს არის რეალობა ჩვენი მხრიდან, რაც დაფიქსირდა, რაც ამახარებს, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგი და ნუ ეს არის ერთ-ერთი გზა, რითაც შეგვიძლია შედეგზე გავიდეთ. კი ბატონო, გრიგოლ ვაშაძე იყო ამ შეხვედრაზე, კითხვები მისი ინტერვიუს შემდგომ ქონდა ოპოზიციას, ვისთან შეთანხმდა, რაზე შეთანხმდა და რა ჩაიშალა გრიგოლ ვაშაძე? ცოტა არის ამაზე ნამდვილად არ გვისაუბრია, იმიტომ რომ არ იყო ხა ეს ის ფორმატი, სადაც ჩვენ გრიგოლ ვაშაძესთან ცალკე ვისაუბრებდით რაიმე საკითხზე, ეს იყო საერთო ფორმატი. ოპოზიციაში ის ერთიანი იყო ოპოზიციის სხვა? რა თქმა უნდა, კი, კი, რა თქმა უნდა, საერთო პოზიცია ჰქონდა ყველა საკითხთან დაკავშირებით, პირდაპირ ამბობდა, ეს ერთიანი პოზიცია იყო ყველა ოპოზიციური პარტიის მხრიდან, პირდაპირ ვაცხადებ ამას ცალსახად. Ну, რაც შეეხება მის განცხადებას, არ ვიცი, შეიძლება წუხდა იმას, რომ დიალოგი ალბათ ფიქრობს, რომ უფრო ადრე უნდა დაწყებულიყო, არ ვიცი, ფაქტია, რომ დიალოგის ფორმატი შედგა, ეს ფორმატი არის ამერიკის ელჩი და ევროკავშირის ელჩი არიან მთავარი მონაწილეები მესამე მხარე, ასე ვთქვათ, ამ დიალოგში და მე იმედი მაქვს, რომ შედეგით დამთავრდება ეს, ხო? მოდით ესე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ცრუმოლოდ დინების არ მინდა რომ საზოგადოებას კონდეს. ანუ თქვენ უშვებთ შესაძლებლობას, რომ ეს მოლაპარაკების რაუნდები შეიძლება საერთოდაც უშედეგო დასრულდეს? ყველანაირ შესაძლებლობას უშვებ, ასეთსაც და ისეთსაც, ყველანაირ შესაძლებლობას უშვებ. ეს პირველი შეხვედრა ვერ იქნება გამსაზღვრელი იმის, რომ აუცილებლად რაღაც მოხდება ან არ მოხდება. კი ბატონო, წინა შეხვედრებზე არჩილ თალაკვაძე ირაკლი კობახიძესთან ერთად დადიოდა ასეთ შეხვედრებზე, მარტო იყო ამჯერად წარმოდგენილი. ხო, ფორმატი რაც ჩვენ გვაცნობეს გვიან ღამით, გუშინ ეს იყო, რომ ყველა სუბიექტიდან თვითო წარმომადგენელი, ეს ხო ფორმატი? ალბათ ამით იყო განსაზღვრული ხა, რომ თალაკვაძე წარმოადგენდა მართლ გუნდს.
რატო არა კობახიძე, არ ვიცი, ეთქობა სხვა საქმე ქონდა, დღეს გავიგე რომ განცხადება გაუკეთებია, რომ დაფინანსებასთან დაკავშირებით რაღაცებს შეწყვიტავს ოპოზიციურ პარტიებზე. რა ყველა სასაცილო ის არის, სასაცილო კი არა, სამწუხაროა სასაცილოდ არა გვაქვს საქმე. მოდით საზოგადოებასაც მინდა უთხრა, რომ პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური კორონა კოლაფსი, ყველანაირი კოლაფსი გვაქვს ქვეყანაში რა, აბსოლუტურად ესე აი რაღაც თითქოს აი ხელით არის დაკავებული პროცესი, რომ მთლიანად არ ჩამოიმსხვრეს უკვე ყველაფერი რა და კატასტროფული მდგომარეობაა და სანამ ჩვენ მოლაპარაკებებზე ვიჭექით, მე გამოვედი და მითხრეს, რომ განცხადება გაუკეთებია დაფინანსებასთან დაკავშირებით. და ეს არის დესტრუქციული ქმედება და არასწორი ქმედება ჩემი აზრით და ხელს უშლის დიალოგს ცალსახად და წუხარ რომ აი ესეთ ნაბიჯებს დგანონ, დგამით. აი სახელმწიფო მდივნის ვიზიტის წინ ეს შეხვედრა ამერიკის ელჩის რეზიდენციაში, იმაში როცა ოპოზიცია ამბობს, რომ იქნება პროტესტი, იქნება შაბათი, იქნება სხვანაირი პროტესტი, პლუს მხარდაჭერის გამოხატვა ამ ვიზიტის პარალელურად საქართველოში და ხმის მიწვდენა პომპეოსთვის, რომ აქ აპროტესტებენ ამ შედეგებს. იყო თუ არა რაიმე ფორმით ხაზგასმა ამ შეხვედრის მნიშვნელობისა, ან რეგიონში არსებულ რთულვითარებაზე? რეგიონში არსებულ რთულვითარებაზე ნამდვილად მცირედი, ასე ვთქვათ, საუბარი იყო, მათ შორის ელჩების მხრიდანაც, იმიტომ რომ რა ვიცი, როგორ შეიძლება აუაროთ გვერდი, ზოგადად ყარაბაღის საკითხებს, იმ სრულად ახალ განლაგებას, ახალ რეალობას, რაც ჩვენ რეგიონში მივიღეთ. გეოპოლიტიკურად ბევრი რამ იცვლება და ვფიქრობ, რომ პომპეოს ვიზიტი ამას უკავშირდება, ხო, ამ გეოპოლიტიკურ დიდ турბულენციას. მე ამაზეც მინდა ვთქვა, რომ ჩემი აზრით საქართველოსთვის ეს კიდევ ერთი დიდი შესაძლებლობაა იმისთვის, რომ თავარ პარტნიორად ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენი პოზიცია გამოყოთ აქ და ინტერესი გაცილებით მაღალი და ყურადღება გაცილებით მაღალი იქნება ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ მხრიდან უახლოეს პერიოდში, იმიტომ რომ ეხლა ძალიან მარტივად რო თქვა, წარმოიდგინეთ, რომ აზერბაიჯანი პირდაპირ გასასვლელს პოულობს თურქეთის მიმართულებით, რომელ გასასვლელსაც აკონტროლებს რუსული ეგრეთ წოდებული სამშვიდობო, ასე ვთქვა, ძალები. ჩვენ რუსული სამშვიდობო ძალების გამოცდილება გვაქვს, თქვენ გახსოვთ, რომელიც მშვიდობის უზრუნველყოფის ნაცვლად ფაქტობრივად ოკუპაციით იყვნენ დაკავებული საქართველოს შემთხვევაშიც. გეოპოლიტიკურად ძალიან დიდი რამ იცვლება, მძიმე ვითარებაში არის სომხეთი, ჩვენი მეზობელი ქვეყანა. ჩემი აზრით აქ ძლიერი რო იყოს საქართველოს ახლა და რეგიონის ლიდერის ფუნქცია ქონდეს, მნიშვნელოვან როლს უნდა თამაშობდეს სტაბილიზაციაში ახლა, თუნდაც სომხეთში, რო ასე ვთქვათ, მეგობრული მხარდაჭერა ქონდეს, მაგრამ დასუსტებულმა საქართველოს ეკონომიკურად ჩამოშლილმა, განადგურებულმა და დეინსტიტუციონალიზებულმა, რომელსაც ინსტიტუციები არ აქვს, რა როლი უნდა შეასრულოს. მაგრამ მე ვხედავ პანჯერას შესაძლებლობებისას იმის კუთხით, რომ დაახლოვდეს სტრატეგიული პარტნიორობა, დაჩქარდეს ნატოში გავწევრიანება საქართველოსი, ჩემი აზრით, და დაისვა სხვადასხვა საკითხები საქართველოს მხრიდანაც ამერიკასთან მიმართებაში. თუ ორ მაგ თამას არ თამაშობს ხელისუფლება, შესაძლებელია ჩემი აზრით ამ ვითარებაში და ამაზე სხვა შეიძლება საზოგადოებაში აქტიურად უნდა ვიმსჯელოთ, რა ჩვენ რა საკითხებს ვსვავთ. ის კი არა რომ რასველოდებით პომპეოსგან, ჩვენ რა საკითხებს ვსვავთ, ჩვენ პროაქტიულები. აი ეს სუ მოლოდინი, ეს ამიტომ არის ამ ხელისუფლების თავარი პრობლემა, სუ მოლოდინი, მოლოდინი და ჩვენ რა გვინდა, ჩვენ ამებს გვინდა მივიღოთ, რა ვსვავლობები. იყო თუ არა ხაზგასმა, რომ ამ რთულ პოლიტიკურ ვითარებაში ფართო ლეგიტიმაციის მქონე პარლამენტის მნიშვნელობა როგორც ინსტიტუტის? არა, ხაზგასმა იყო იმის, რომ საერთოდ ნორმალური დემოკრატიული პროცესი არის გადამწყვეტი მნიშვნელობის საქართველოსთვის, ეხა ამაზე იყო საუბარი, ხო? ეხა და ამიტომაც არის, ეხა რა თუნდა საუბარი ხაზგასმა კი არა, ადამიანები, მოდით ესე ვთქვათ, რომ დიპლომატიური წარმომადგენლობის ფუნქცია არ არის ის პირდაპირ, რასაც ასრულებს ამერიკის საერთაშორისო და ევროკავშირის საელჩო, ხო? ეს უნდა გესმოდეს ხალხო, ეხა მე არ მინახავს სხვა ქვეყანაში, არც ვიცი არც ერთი ქვეყანა, სადაც ასე დიალოგის შუამავლობას თავისთავზე იღებს ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატების. ეს არ არის მათი ასე ვთქვა წარმომადგენლობის მისიის მთავარი მიზანი და არც არის საერთოდ მიზანი, ხო? მაგრამ ზუსტად იმიტომ, რომ კონსენსუსი შეთანხმება მნიშვნელოვანია საქართველოს დემოკრატიული განვითარების და რეგიონის ჭრილში ხედავენ ამ ყველაფერს, ამიტომაც არის რომ ამ ფუნქციას ატარებენ და ამ ფუნქციით ასე ვთქვა მიდიან, ხო, ამ შემთხვევაში. და იცი რა არის ეს ჩვენი ასე ვთქვა ცოტა ესეთი უმციფრობის საკითხსაც მიუთითებს ზოგადად სახელმწიფოებრივი განვითარების, იმიტომ რომ ინსტიტუციები არ აგვაქვს ნორმალური, იმიტომ რომ ნდობა არ არის. მე მართლა ვფიქრობ, ხა დღესაც ამ შეხვედრაზეც ვფიქრობდი, რომ ინდონეზე მივედით, რომ წარმოიდგინეთ ერთმანეთს ვერ ველაპარაკებით რა. ინდონეზე მიგვიყვანა ქართულმა უცნებამ, რომ აი მეორე მხარეს რო შეხედან რამეს რო ლაპარაკობენ, ნულოვანი გვაქვს ნდობა, წარმოდგენა. აი იმ ხუმრობით კი არა, ისევ და ისევ ცოტა ესე ვსაუბრობ, რომ ჩვენ სხვა ტელევიზიებში დავდივართ, ისინი სხვა ტელევიზიებში დადიან, ხო? ჩვენ სხვაგან ვსაუბრობთ, ისინი სხვა. ვიც
ვიცირო თქვენი კარი და არც ჩვენ არ გვითხავთ ტელეკომპანია იმედში მისვლაზე უარი არ გამოგვიცხადებია ბოიკოტი ხო მათგან განსხვავებით მაგრამ სიტყვას თქვენ ისინი ჩვენ არ გვეძახიან ანუ ძალად რაღაცა თავის ცალკარში თამაშობენ და ეს არ არის ნორმალური რა აი ეხა მაგალითად აქ მეორე მხარეს უნდა იჯდეს ქართული ოცნების წარმომადგენელი და საჯარო დისკუსიაც უნდა გქონდეს იმ პრობლემებზე რაც ხალხს აწუხებს არჩილ თალაკვაძეს რომელთანაც არაერთხელ ქონია კითხვის დასმის საშუალება კრიტიკულისაც ჩვენ ვეპატიჟებით აი აქ სტუდიაში ნებისმიერ დროსა და ფორმატში ოღონდ ხო ნუ ეხა ეს ხო თქმით რომ კითხვები აქ არის ხოლმე კრიტიკული ახლა კრიტიკული კითხვა მაქვს თქვენთან ასეთი ბატონო გიორგი ოპოზიციის ერთიანობა, რასაც ხშირად უსვამს ხას ხოლმე ოპოზიცია, რიგ საკითხებში ჩნდება ხოლმე განსხვავებული პოზიციები. ბევრი ამბობს, რომ ეს არის ნორმალური ამ ძალიან რთულ პროცესში, რომ პოზიციები ყოველთვის არ ემთხვევა ერთმანეთს. აი გრიგოლ ვაშაძის განცხადება მოიტანა ასეთი შტაბეჭილება დატოვა, რომ მას არ ქონდა შეთანხმებული ეს პოზიცია პარტიასთან, ეს პირდაპირ თქვა ეს პარტიის ლიდერებმა. რატომ არის ეს ასე რთული? ანუ ოპოზიციაში კი არ არის იქ თავის პარტიაში უნდა გაარკვიონ ხა ოპოზიციას საერთო პოზიციები აქვს პრინციპულ საკითხებთან დაკავშირებით და ვინ ვის უსმენს ნაციონალურ მოძრაობაში მოძრაობა ყველაზე მეტი გავიგე მაგრამ ხა ხუთი პარტია ხო არ არის ერთი პარტია რა ხო და ჩვენ ხა მოძრაობის ის რაოდენობა რომელიც საჭიროა ოპოზიციისთვის ანუ ნაციონალური მოძრაობა ხუთ პარტიად განვიხილოთ თუ ვერ მიხვდი რას თქვენ არ არის ეს თქვენთვის მნიშვნელოვანი ერთი პარტიაა თქო და მნიშვნელოვანი არის ეს თვითონ მათ შიგნით უნდა გადაწყვეტონ ეს ამ ყველაფერმა გაუ არა შემოიტა ჩემთვის არაფერი გაუგებრობა არ შემოუტანია ხო ჩვენი სტრატეგია გვაქვს ხო მე სხვის განცხადებებზე არა ვარ დამოკიდებული და ყველა ადამიანს აქვს თავი პროცესის საკუთარი შეფასების ასე ვთქვათ არეალი ხო თავისებურად აფასებს ყველა ადამიანი პროცესს და რა უკან არის პრობლემა გამოსავლის მოძებნაში ოპოზიცია ერთ მხარეს არის ხელისუფლება ერთ მხარეს ამიტომ ხო და მაგას რომ აი ამ გამოსავლში ოპოზიციას ხო ერთიანი პოზიცია აქვს ერთიანი არ რა თქმა უნდა დიახ პოზიცია ერთიანი დიახ აგერ ვიყავ ვით აგერე 2 საათის წინ გამოვედით თუ 3 საათის წინ ამ შეხვედრა დიალოგიდან ასე ვთქვათ და ყოველას ერთიანი პოზიცია გქონდა და თქვენ ძალიან კატეგორიული ხართ ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით ხომ აი ვინმე არის ამ ფლანგზე ვინც ნაკლებად კატეგორიული არ არის ასეთი არავინ ყოველას აქვს ერთნაირი კატეგორიზაციის პოზიცია ასე რომ ვთქვათ იცით როგორ არის ოფო ჩვენ მივეჩვიოთ ეხა რომ 9 სუბიექტია ვინც გადალახა ბარიერი ხო ცოტა არ არის რა შესაბამისად ეხა მე ცოტა სხვანაირად შეიძლება შევაფასო პროცესი და სხვა სხვანაირად შეაფასოს. მთავარია რომ საერთო ჯამში ერთიანი პოზიცია გვაქვს. ერთიანი პოზიცია რო გვაქვს, აი ამ მოლაპარაკების ფორმატმაც ეს აჩვენა, ხო? ანუ ცალცალკეა კი არა რაღაცა სხვა ფორმატები, ხო? მოლაპარაკებაზე, ამ მოლაპარაკების წინააღმდეგი იყავით გამართვის თქვენ, ვინმე ოპოზიციის ფლანგიდან, იმიტომ რომ ვაშაძის განცხადება ტოვებდა ასეთ შტაბეჭილებას, რომ მინდა დიალოგი, გვინდა დიალოგი, მაგრამ ვიღაცებს არ სურთ ეს დიალოგი. არ ვიცი, მე წინააღმდეგი ვინ იყო, არ ვიცი, უბრალოდ ალბათ რაღაცა მოსამზადებელი პერიოდი ოპოზიციასაც ჭირდებოდა რომ საერთო მოთხოვნებში ჩამოყალიბებულიყო. მე ნამდვილად არ მინდა ეხა გრიგოლ ვაშაძის განცხადებებზე კომენტარი გავაკეთო, ეს მას შეგიძლიათ დაუსვათ კითხვა და მის თანაპარტიელებს, ჩვენ რომ ვაშაძეები ვართ, ორივე არნიშნავს, რომ ერთი პარტიის წევრები ვართ. ის არის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე და მე ვარ სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარე. დღეს ჩვენი ძები გაიყარა, ეს ახსოვს ხე ეს არ ჩვენ ერთ პარტიაში არ ვცხოვრობთ. მაგრამ ნუ საერთო მიზნებით იყავით წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, ვიყავი მისი კამპანიის ხელმძღვანელი როცა საპრეზიდენტო არჩევნებზე იყიდა კენჩს, მე ვფიქრობ, რომ საუკეთესო შედეგი დამოუკიდებელ 2012 წლის მერე სწორედ ამ კამპანიამ აჩვენა საარჩევნო კამპანიის პროცესში. ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ. სამწუხაროდ ეს გამოცდილება ბევრმა კეთილგონიერად არ გაიზიარა. ამ შემთხვევაში გრიგოლ ვაშაძეს ნამდვილად არ გულისხმობ და ვფიქრობ, რომ მათსავე შედეგში ეს ძალიან კარგად ჩანს, რომ გაცილებით დაბალი შედეგი აქვთ ამ არჩევნებში. ნუ გაყალბება და ეს ალკე საკითხია რაც იყო. ფაქტი ეს არის, თუმცა ეს ყველაფერი გაკვეთილი უნდა იყოს თითოეული პოლიტიკური პარტიისთვის, მათ შორის ნაციონალური მოძრაობისთვის, რომელმაც თვენახევარი ოპონენტებზე თავდასხმას მოანდომა საარჩევნო კამპანიის ნაცვლად. მათ შორის ჩემზე თავდასხმა იყო მათი მთავარი ბატონო ხატია დეგანოიძე ყავს ჩვენ შემდეგ სტუმრებს შორის, ასე რომ მას ექნება საშუალება. იმედი მაქვს, რომ არა, მიპასუხოს რა, იმედი მაქვს, რომ მომავალში ასეთი ნაბიჯები არ იქნება, იმიტომ რომ საერთო საქმეს ეს ნამდვილად აზიანებს. ნამდვილად აზიანებს პირდაპირ გეუბნებით და თუ ვინმე გქონდა სწორი პოზიცია, ჩვენ გქონდა, როცა არც ერთ ასეთ კინკლაუბაში არ შევედით და იმედი მაქვს, რომ ოპოზიციური პარტიები ამას გაიზიარებენ და არ გვექნება ის წარმოდგენა, რომ ის მაინც დამარცხებულია ახლა და მოდი აგერ გავარკვიოთ ახლა ვინ ვინ არის და ჩვენ ერთმანეთს გამასვლათ. ამიტომ მე არ ვაკეთებ
კომენტარს გრიგოლ ვაშაძის განცხადებაზე. ეს მათ საკუთარ პარტიაში გადაწყვიტონ ამ საკითხთან დაკავშირებით. მე შემიძლია გითხრათ, რომ დღეს ოპოზიცია ვიყავით ერთიან პოზიციაზე. მე შემიძლია გითხრათ, რომ საერთო მოთხოვნები გვაქვს. მე შემიძლია გითხრათ, რომ საერთო სტრატეგია გვაქვს მოლაპარაკების კუთხით. მეორე ტურებამდე, მეორე ტურებზე რამე უნდა გადაწყდეს? ან ხელისუფლება მარტო მიდის ამ ტურებში, ან რამე შეთანხმებას აღწევს ოპოზიციასთან? 9 დღე. ხო, არ შემოფარგლავდი ხა მაინც და მაინც 9 დღით ამას, მაგრამ პირველი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი თარიღი არის კიბატონო მეორე ტური, როცა არჩევნების მეორე ტური გამართება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ამ არჩევნების შედეგებს არ ვაღიარებთ, ხო? დღეს მდგომარეობით და აღიარებით ნაწილში ალბათ რთულად თუ გადაიხედება ჩვენი პოზიციები ამ არჩევნებთან დაკავშირებით. მოდი გულწრფელად ვთქვათ რა, რომ მე მგონი ხალხიც, ერიც, ყველაც დაიღალა ამ რაღაცა ერთი და იგივე გაუთავებელი საუბრით. პოლიტიკა არ ჩამოდის, აი ეს დაპირისპირების პოლიტიკა არ ჩამოდის განრიგიდან უკვე წლებია ქვეყანაში, ხო? ქუჩის გარდა გადაწყვეტის მექანიზმი აღარ დარჩა ქვეყანაში და ხო ხედავთ, რომ უკვე მოჭამა დრო ამ არაფორმალურმა მართველობამ, რომელმაც მიგვიყვანა ამ უმძიმეს ვითარებამდე. ინსტიტუცია არ აქვს, სასამართლოს არ ვენდობთ, პარლამენტს არ ვენდობთ, აღმასრულებელ ხელისუფლებას არ ვენდობთ და მეტი ვიღას უნდა ვენდოთ, ეხა ხო ხვდებით, ანუ სამივე შტო ხელისუფლების არის დეფორმირებული. ნუ პრეზიდენტზე, რომელიც ცალკე საუბრის საგანია, იმაზე საერთოდ აღარ, პრეზიდენტის ინსტიტუციაზე საერთოდ აღარაფერს არ ვამბობდა. ეს რო არანორმალურია და ასე რო ქვეყანა ვერ გამვითარდება და ასე რო ვერც სიღარიბეს დავამარცხებთ და ვერც ინვესტიციებს მოვიზიდავთ, ვერც ეკონომიკას გამავითარებთ და მით უმეტეს დემოკრატიული საზოგადოება ასე რო არ ვითარდება, ეს მე მგონი ყველასთვის გასაგებია. ამ ძიმე სიტუაციიდან გამოსავალი საერთოდ ჯამში ყველამ ერთად უნდა ნახოს. კი ბატონო, დღეს ხელისუფლება იქ მოსული, ნიშნავს რომ ან კრიზისი აღიარა. რა თქმა უნდა, აბა რას ნიშნავს ეხა, რომ დიპლომატების მეშვეობით ესაუბრება ოპოზიციას? წარმოვიდგინოთ რა, ეს ხალხი, დიპლომატები არიან, ამერიკის სახელმწიფოს წარმოადგენს, ამერიკის საელჩო და ევროკავშირს წარმოადგენს, ევროკავშირის საელჩო და იმათი მეშ, ანუ ამერიკის გავლით და ევროკავშირის გავლით აგერ საქართველოში პოლიტიკური ძალები ველაპარაკებით ერთმანეთს. ეს არის კატასტროფა და უკვე ეს განგრძობად ხასიათს იძენს და მე მგონი ჩვენს დასავლურ პარტნიორებსაც ეს ხელში ამოვიდა და ამაზე მქონდა მესაუბარი, როცა ჩვენ გვაქვს მეორე პუნქტი, ბოდიშს ვიხდი რომ ცოტა გამიგზელდა მეორე პუნქტი, სადაც ჩვენ ვითხოვთ საარჩევნო ადმინისტრაციის ცვლილებებს და პროცედურულ რეფორმებს. სისტემა ისეთი უნდა შევქმნათ, რომელსაც ვენდობით. თუ სისტემას არ ვენდობი, ყოველთვის აი ესეთი კითხვის ნიშნები იქნება და ესეთი პრობლემები იქნება და კოლაფსი. გიორგი ვაშაძეს უსმენდი.